Urgane bidan gnolik aprinda, kavardos veli gadayara, ise avzdeki, muhkranis bolos, çazaprebuli sinjavyaras. Ksanze, araguzet, ise vavyan, khodabunebi tavtukhebisa, sheni tuchhebis, ise vtkbili aragos, padagi, tatukhebisas. Khvokhvobas, knakhe, მისრული იყო როცა ზაფხული რუსთაველისა ეტაპს ბადაგი არ დამელია და იმ დღეს ხმალი არ ამერესა ტრამალ და ტრამალ გამოგედევნე შემოვამტვერე გზები ტრიალი ცხეთას მომტვრიე საკეტურები ბლეტე ტაძრები კელაფ ტრიალი მაგრამ თვითონაც დაილეწება დაბადებულა ვინც კი ხივჩაღად უზარადიან შენ ქმარ შემოხვდი თავი შუაზე გადამიჩეხა მოდი მომხვიე ხელი ჭრილობას ვეღარ აქედავ სისხლით ვიცლები როგორც საძრო ხეკავს ოშხივარი ქართლის ხეობებს აზდით ნისლები მოდი გეძახი ათასრის მერე დამნასროს ელვამ შენი სტანისა ვარდის ბურცლობის ნიშანი არი და დრო ახალი პაემანისა შენი სუნთქე დილის სიტკბო აქ ვყრებდი პირველ ენძელებს ახლა ჩუმად შევაღებ ეზოს ტარებს და ვგზნობ რომ ეზოს ხეები შემომძახიან სადახარ სადახარ სადიღა იაკამდე დედის მაგივრად ჩვენი თუთა მეუბნება გამარჯვებას და ხეს მიზნის იცის დათუთურებული სახები ვიცინიან, ყოცნიან, ეს ჩემი დები და ძმები არიან. კიდაც ვიცოცხლო ათას წლეულში, ვერ მოიწურო გულის ნაღველი, პატარა ქვაო პატარძეულში, რა დიდი სევდის ხარ შემნახველი. მცირე გორაკი, წირი მიდამო, ზეძვი ხრიოკი, ქვიშა, ავშანი, ვის შებრძოლო, ვისთან ვიდავო, აქ დაიკეცა დედის თავშალი. აქ მარწყვზე წასულს დედა მეძებდა, მიაღლა აქვე დავეძებ დედას, ვინც მზიან მაის მიორ კეცებდა, იმ მაისივით ვეღარც მას ვხედავ. თუ გადამქრალი შეხარ ვარსკვლავი, ახლაც მინათებ შენი მშვენება, შეგან შემიდღე რომ სილამაზეს არ უწერია გადაშენება, შენ ცოცხალი ხარ, შენი მგოსნებით დაგაჟრჟოლება მათი გულისა, თავშესაფარი რამდენ ოცნებით იყავ ბანაგი გაზაფხულისა. ასი წლის შემდეგ მე შენ გიგალობ, ათას წელს გაზრებს შენი მშვენება, შენ სილამაზის ნაზო გრიგალო, შენგან აროდეს მომესვენება. ინოწმინდა, პალატები მეფეთა, კალავანში ჯამი აკაფებული, შენი სახე რისთვის შემომეფეთა, ხატი იყავ ვეფხვი დაქალებული. როგორც ხმალი ძმებო ტამერლანისა, სიყვარულისე დამჯახებია, მე მივთირი ღამეს დამბახებიას და სიყვარულს ათაბაგის ქალისას, ნინოც მინდა ჩვენ როგორც ხაზარები, ო, იმ ღამეს როგორ აგვაბრიალა საქართველოს ლექსის მეხანძარელი ცმობამ, ცრებლმა, იმ პატარა იარამ. შიგ, ცის კალთა თუ ჩაირხა, მოშკებს, მოშკებს, უთავებლად, შესვი, პეშვი, უკდავი ხარ, რაღადგინა უკდავება. ზეტამც ნატვრა მისრულდეს, სანატრელი ვერო მინდა, ამოდუგდეს წყარუები წკრიალა და გემოწმინდა, ჩურჩუხებდნენ, კაშკაშებდნენ, თვით სამშობლოს გარის გარა, ჩქარა, ჩქარა. გადაივლიან ღრუბლები, აღყრიან ოქროს ქვიშასა,
Sava leksinat aigebs, aqalgazdobis nishansa. Aqveba tsvemlis sagzali, tsvebidan erti chagara, tsavam ganiagvara, vai rom ertkhel dagrekam, da mere shektavs pishasa, sava leksinat aigebs, aqalgazdobis nishansa. Kartuli sitqis genia Rustaveli, marat chamuki poeti 14 saukunisa. Misi 7000 trikoniani poema ჩვენში ზეპირატიცია. საქართველოსი სოფლად უკალაკად ქორწილის მაღრიონი შოთას ლექსის სიმღერით მიდის ბატაზრის მოსაყვანად. მისი ლექსით ნადიმობენ რუსთაველის ლექსის თვით იერიშემზე გადადიოდა ქართული მხედრობა. რუსთაველის პოემას მზითელში ატანდნენ მშობლები თავის ქალიშვილებს. საქართველოსი არც ეხლა შეიძლება მიჯნურობა რუსთაველის ლექსის გარეშე. Rustavelis bastris itmit slavden vas kartveli glekhebi qela droisa dam bazis najuri lali esas isev shkebs rustavelis trikonebshi anu shrobelat damchredelat vidi rustveli kartvel khalshi garamtkitsebda gmirobas zmobas mamulis ezguebas rustvelis poemashi kartveli khedavda tavis tavs sakutar khasiats tavis sakmebs მისწრაფება და საკუთარ ზნეობას. ამიტომაც არის აღმერთებული რუსთაველი ეს ადამი ქართველი პოეტებისა. შენ ლიახვის კლდეზე დგეხარ ძველი მოსასხამით, ოლე ოლე მარტო ხეო დღისთა და ღამით, შიგნიდანვე გამომწვარო მარტოობის შხამით, შიგნიდან ვეგაბზარულო და ხეთქილო კეცად, ხე ბრუნდებდა ხე მართალო, ხეო ერთო ბეწვა, დღეხარ როგორც სახრჩობელა, თვით გახრჩობელ მთები, დაგდებულ არწივს გეხარ მომსხროული ფრთები, რაშო მიწას მიჭედილო, ვეღარ აი ქროლე პარტახო და ნამეხარო მარტოხეო ოლე. გელანდება ნაჯახები და გრიგალი დამჯახები, წარე დაგათრთოლებს ცას ჯანღების აჯანყები, სეთყვას ბრწყინავ თოვლებს, დამნარ ძვლებით ეგებები მარტოხეო ოლე. ზღვიდან ქარი წამოვიდა და ღრუბელი ბუნდრა, ცაში ელვა შეიკლაკნა, შენკენ შემობრუნდა, ქარის ეშვებს მეხის ბრეშას შენი მოთხრა უნდა. ყინვის კარცხი თვალს გიკაწრავს, ლაჟვარდს ვეღარ უმზერ, წიმის შუბი გალესილი გიკაკუნებს გულზე, მზე შემწველი ცოფიანი ხრჩოლა დაგაბოლებს, ტყავ დამსკვდარო ნაოხარო მარტოხეო ოლე. მარტო ხარ და მარტო დღეხარ, ძმარა ყავს დედა, მარტი ჩოხა შეიკრავს ზანზალებით ზედა, წიმით ქოჩორს დაივარცხნი ღამის წვეთს სვამ რძეთა, მხიარული საკრაებით გაზაფულის ვარსკვლავები შენს ტოტებზე სხედან, ოქროს ხმიან სიმღერაში თვალს ხუჭავ და ხედავ, შენზე მარტო არ ვინარი, შენზე უფრო მეტად ბალღამის და ცრემლის სვეტო, შენ ქცეულო ხეთა. ვის გასცხერი, ვის მოელი, გული ვისთვის ქტკივა, ვის მიაღწევ შენი ხმები, ვის კერამდე მივა, ვაი თუ გზაში დაიღალა ვერი არა სწრაფად, ვაი თუ კვირას ვერ მოვიდეს ვერც გამოჩნდეს შაბათს, თუ მოწამლეს საყვარელი შავი დარის შხანით და მის პერანგს აფრიალებს გზაზე ქარის შხალი, წადი ძებნე მეგობარი, ვინმე წაიყოლე სხვა რომელი დაგიზახებს ცირე სახელს ოლე. დღე გაზახის მწვანე მხრიდან თავ ქოჩორა ღელე, დღეს უნდი ხარ დიდი ხრიდან გიქნევს ათას ხელებს, გეყო მარტო ერხეოდე კამიღია კარი, გეყო მხრებზე გეხეოდეს ეხვების ქარი, მოდი ჩემთან დაგაპურო არ გინახავს ხემსი, მიაგიყვან ხელში როგორც ნაპოვნ ბატკანს
წემსი, მოდი, მოგცე, გაგახარო, ცოლი, მესაწოლე, ოხერო და ნამეხარო, მარტო ხეოლე, მაგრამ ცისკენ იყურება შენი ოქროს თავი, კოშკება და ჯიხურებად, მოქრის ღრუბლის შავი, მოქრის ცაში წასაყვანად, აკიმული კიბე, დაგაყრიან ტოროლები ატლასებს და დიდებს, მზე, მარჯანზე უწითლესი, მოგეგება წინა, დაგიკოც და ყველა ფესვი, გულზე მიგიწვინა, დაგესვინენ ვარცხლები, დაერიდა დოლით, გაპრინეს სალამური, გათამაშეს გოლი, თქვენს ნურცკტკივა, ნურცაქცივა, ნუღარ წაგათ რთოლებს, ტოტზე ტოტით გადამხვეო, მარტო ხეო, ოლე. ოლე, ოლე, მელიახვზე, დაგინახე წამით, შიგინდამვე გამომწვარი, მარტოობის შხამით, შიგნიშიგან დახლეჩირი, შრეება და კეცად, ყორანისგან ჩაყეფილო, ხეო ერთო ბეწვა, მაღლა ზეცა პრიალებდა, ძის კავკასის მთები, დაგდებულ არწივს გავდი, გაწყვეტილი ფრთებით, რაშო, მიწას მიჭედილო, გაშერა იქროლე, მარტოობის არტახები გადახიე, ოლე, რომს თქვა, გულითუ მტკიოდა, ახლა აღარ მტკივა, რომ ლიახვის რძიან ქაფში შემოცურდა ტივად, რომ გაქცარხო და გაქთა როგორ წმინდა ბროლი, რომ შენ იყო ჩემს დარბაზში შვაბოძის ტოლი, რომ გრძელ ტიებს მოუძღოდე ხეთა წინამძღოლი. მოდი ჩემთან, ვიდრე მეხი დაკრავს აგაბოლებს, ტყავ დამსკდარო, ნაო ხარო, მარტო ხეო, ოლე. ასეთივე უკვდავი სიყვარული დაასაცუკრა ქართველმა ხალხმა თავისუფლებისათვის მებრძოლი რუსთველის მომდევნო პოეტები დავით გურამიშვილი, ილია ჭავჭავაძე, ბაგაგი წერეთელი, ნიკოლოზ ბარათაშვილი, ვაჟა ფშაველა, რომელნიც როგორც ნათლის სვეტები ისე იდგნენ ერის ცხოვრებაში მის შავბნელ ცხოვრების დროს და ერს გზასა და სულს უნათებდნენ. მიყვარხარ, განა ისე არწივს მთა უყვარს, ისე მაღალი და სპედაგი განა მთებია, არდის ნიაღვარს, აყვირებულს გზები ჩაუხრავს, უგრიალნია და ზვის უბეში ერთებია, მევის უბეში, მევის გულში შევინავარდო, ვის შეუერთდე, შენი გული დაკეტილია, თუ თვეს თრფობა, საყვარელო, თეთრომთის ვარდო, პოეტისათვის მხოლოდ ძველი გაკვეთილია.